დაინახე შენ. რა დავინახე? შენ აი და მანდ იჯექი და მოვიდა და რომ ისა მივეცი სათვალე, ვერ ავხედავ. შენ გამოვიდა, მართლა დაეხმარე? დავეხმარე. რატო დაეხმარე? იმიტომ რომ მან მითხრა რა. შენ არა გაქვს უფლება, არა გაქვს ადგილიდან არ დავძმულ ვარ, შენ არა გაქვს უფლება რომ დაეხმარო ნებისმიერ ამომრჩეველს. შენ ვთანხმდით ამაზე, რომ მომდევნო პიროვნება ვინც შემოჰყვებოდა ის დახმარებოდა. მაინც ვერ ავხედავ და რა ვქნა. ხო და შემოუხაზეთ რახან ვერ ახედავ. აჰა, ეს არის მე თვითონ შემოხაზე. თუ ვერ ახედავ და როგორ შემოხაზე? შემოხაზე. ისა ვერ ავხედავ, სახალხოც დაიყვირა, ვერ ავხედავ. რომელი ნომერი გინდა მეთქი და 41. მივეცი სათვალეები. აჰა მეთქი შენი. იქ შევიდა, მაინც ვერ ავხედავ. და შეყევით მერე და დაეხმარეთ. არა, აქ მომიტანა. გარეთ. გარეთ აქ მომიტანა, ესენიც მიყურებდნენ. მე მაინც აჰა რომელია ის მაინც მაჩვენებდა. 41 რომელია ის მაინც მაჩვენებდა. თქვენ არ იცოდით მერე რომ თქვენ უფლება არ ქონდათ რომ შემოგეხაზათ? ამას სახალხოც დავიყვირე, ვუთქვარ ეს ვაჩვენე, ვაჩუქე რა ქვია, მივეცი სათვალეები მივეცი რამე და მაინც ვერ ავხედავ. ესენიც მიყურებდნენ. მოვიდა ახლა, ხო და აჰა, ეს არის მეთქი და შემოხაზა თვითონ. თვითონ არა, შენ შემოხაზე. და რა შემოხაზე? შემოხაზე. ერთი მაჩვენე სადა გაყისა იქ შენახულე. არა, ჩვენ ჩამოკიდე ისა რა. უკან რო მიგაქო. აჰა, აი ეგრე. აბა კიდე რა გაინტერესებს ვიტყე, რას ავმალე? რა მაინც. მალავ რო რა გითხრა ატარებ მაგას. ჩამოკიდე ხო. არც ასწრებ. მომისმინე? გისმენ. ეხლა უზნელურად ვერ მოგვართო მამის ყველა კაცი ხარ და ეხლა მაყენებ შეურაცხყოფას. იმიტომ რომ თავიდან აი ეგ უნდა აქ უნდა გქონდეს არა ზურგში. არ იცოდი ეს რომ მქონდა? ვიცოდი, როგორ არ ვიცოდი. დილიდან მეგიცანი მე კი რაც ახლა. ესე იგი თქვენ დაეხმარეთ შემოხაზვაში. დავეხმარე, ვაჩვენე 41 რომელიაო. იქ მივეცი სათვალეები. მაინც ვერ მივიდა იქა რამდენიმე ხნის შემდეგ ისევ აქ წამოვიდა. ვერ ავხედავო, მაინც ვერ ავხედავო. 41 თითით მაინც მაჩვენია. თითით ვაჩვენე და თვითონ შემოხაზე. და როგორ მოხდა ეს თან კითხულობ. მოუხსენიო. უნდა მოეხია პირველ, მეორე, მესამე ბიულეტენი. მაგიდაზე ვინც იჯდა მოხია პირველ, მეორე და მესამედან აღარ მოხია და ისე მეორედან მოხია. არა, ერთი და აუ გადაიღოს კაცო. ერთი და იგივე ბიულეტენი ერთ კონვერტში, 27 კონვერტში რო ამოვთვალეთ ბიულეტინები, არის სხვაობა, 27 ბიულეტინი. და ბალანსი არ დაჯდება. ამიტომ დავრეკეთ ცესკოში და იქიდან მოგვცეს კანონით მინიჭებული უფლებით ეს 27 ბიულეტინი, სადაც კონვერტებს რო დავხსნით და ერთნაირი ბიულეტინები აღმოჩნდება, ბათილად ჩაითვლება. თქვენ ფიქრობთ რომ შეეშალა ეს იყო? შეეშალა, აბა რა ქნა აბა სპეციალურად ის არ გააკეთა. რამდენი წლის ბრძანდებით? მე 62-სა ვარ. რა, პატარა ხო? არა, მაგაზე არა, მაინტერესებს და თუ შეიძლება ისეც რომ გადავიღოთ. იმიტომ რომ შეიძლება მოხდეს რაღაც. რა რა.